ბავშვებო, გამარჯობა, მე ვარ ბეგო პოეტი, ისევ და ისევ თქვენთან მოვედი. იცით როგორ გამახარეთ, რომ კონტინენტი ავსტრალია გამოიცანით? აი ძალიან, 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 მაგრამ წინ კიდევ ხუთი კონტინენტი გვაქვს გამოსაცნობი. ახლა მინდა გამოიცნოთ ყველაზე ცივი და აი დაუსახლებელი კონტინენტი. ნუ დაუსახლებელი როგორ? იქ მხოლოდ აი მეცნიერები იმყოფებიან, რომ რაღაც ექსპერიმენტები ჩაატარონ. მაშ ასე მოусმინეთ და მე ვფიქრობ, რომ მას აუცილებლად გამოიცნობთ. აბა დავიწყე. ის 12 თვის მანძილზე დაფარული არის თოვლით. სელაპები, პინგვინები იმდენია, რომ ვერ მოთვლით. ყველაფერი ნათელია, მეტი ახსნა აღარ გვინდა. წესით უნდა გამოიცნოთ კონტინენტი. აი ეს სიტყვა თქვენ უნდა გამოიცნოთ ჩემო ძვირფასებო. მე კიდე წავედი, წავედი, აბა სად მაქვს ამდენი დრო, ახალი ლექსები ხო უნდა დავწერო. აბა კარგად.